ვარ ლივია თამაზაშვილი, 6 წლის. ვსწავლობ იუჯის სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა სპორტი, მოსწავლეების მოსმენა, თამაში. ყველაზე უფრო მიყვარს სწავლა. პატარა რომ ვიყავი, სულ მინდოდა სკოლაში შესვლა. ბაღიც კაი იყო, მაგრამ სკოლა ჯობია. სკოლა იმიტომ რომ მომწონს, რომ კარგი სასადილოა. კიდევ იმიტომ, რომ კარგი მასწავლებელი მყავს. ჩემ კლასში არის ყველაზე მხიარული ანაბელი. ყველაზე ჭკვიანია ნიცა. ყველაზე მშვიდია ვაჩე. მე ვარ ყველაზე მშვენიერი და ლამაზი. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ნინო ჭელიძე. იმიტომ მიყვარს, რომ ის გვასწავლის, გვათამაშებს, გვაჭმევს, მუსიკას გვითხოვს, სიმღერა გვიყვარს და სიმღერაზე ვცეკვავთ. ჩემი საყვარელი სიმღერაა გული მიდის. რომ გავიზრდები, მინდა მომღერალი გავხდე. ახლა მინდა ვიყო 8 წლის. იმიტომ რომ მიყვარს სურიანი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ჩემი ორი და. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი და არის 12-ის და ქვია ნია. ის არის ჭკვიანი, ლამაზი, კარგი, არ ტირის და ლამაზია. ნია ალბათ გამოვა მოცეკვავე. მეორე და არის 11-ის, ქვია ელენე. ის არის პანჭია და ცელქი გოგო. ელენე ალბათ გამოვა ჩხილის გამკეთებელი. მამიკო არის კეთილი, კარგი, ძალიან უყვარდა მეთამაშება. დედიკო არის ლამაზი, კარგი, კულტურული. ჩემი ოცნების საჩუქარი აიფონი. ყვავილებიდან მე ვგავარ ენძელას, პრინცესებიდან ელზას. ბევრი ფული რომ მექნება, ავაშენებ პრინცესას სასახლეს. კიდევ ვიყიდი ვარდისფერ მერსედესს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ბეშუმში და ესპანეთში. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. რამდენი წლისაა თოვლის ბაბუა? მე მგონი თოვლის ბაბუა არის 18 წლის. შემდეგ ბავშვს ვტოვებ შეკითხვას. რომელია მისი საყვარელი თამაში? მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია მგელობანა. ბედნიერება არის iPhone-ს რომ აჩუქებენ და ბეშუმში რომ წავალ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.